Ანდი საოკუპაციო მოძრაობა ვიდეომასალას ავრცელებს, რომელიც ქარელის რაიონის ერთ-ერთ სოფელთან ავტომობილით ოკუპანტების გადაადგილებას ასახავს. მოძრაობაში ამბობენ, რომ ეს ჩასაფრება იყო საქართველოს მოქალაქეების გასატაცებლად. მეტიც, დავით ქაცარავას თქმით, რუსი ჯარისკაცები ბუჩქებში წიმალებოდნენ, შორიახლოს კი ამავე სოფლის მცხოვრებლები მუშაობდნენ. მოძრაობა საოკუპაციო ხაზზე კონტროლის გაძლიერებას ითხოვს. Ორკების ეს აქტიურობა არ არის შემთხვევითი, ის არის გეგმაზომიერი და გრძელდება მრავალი კუთხით, რაღაც ტიპის სამზადისი, რომელსაც ჯერჯერობით სახელს ვერ ვარქმევთ. ჩვენთვის ეს არის ნებისმიერი მათი გადაადგილება, ნებისმიერი თუნდაც ნიჩბის დარტყმა ჩვენს მიწაზე. ეს ნიშნავს აგრესიას, ეს ნიშნავს სამზადის. ვითომ პრაგმატული პოლიტიკა, არგაღიზიანების პოლიტიკა, სტრატეგიული მოთმენის პოლიტიკა, რასაც ქოცხელისუფლება არქმევს თავის კოლაბორაციონისტულ და მოღალატეობრივ მოქმედებებს, მას ბუნებრივი არანაირი შედეგი არ მოაქვს.